მოსახლეობის და სასოფლო-სამეურნეო აღწერა დაიწყო. ეს პროცესი ყოველ 10 წელიწადში ერთხელ ტარდება. მონაცემების შეგროვება კი გაგრძელდება 19 დეკემბრამდე. რა მეთოდებით მოხდება მონაცემების შეგროვება, რა არის მიზანი, რამდენ ეტაპს გულისხმობს პროცესი, რა არის წელს სიახლე საავადმყოფოა თუ არა ის და რა შეკითხვებზე მოუწევთ მოქალაქეებს პასუხების გაცემა. ჩვენ შეკითხვებს საქსალის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე უპასუხებს. მოგესალმებით, ბატონო გოგიტა, მადლობა რომ გვერდით. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ჩართვის შესაძლებლობისთვის. მოდი დავიწყოთ საუბარი აღწერის მიზნებით. განუმარტოთ ჩვენ მაყურებელს, რა არის მთავარი ამოცანა და რისთვის ჭირდება ქვეყანას, რომ ჰქონდეს ახალი მონაცემები მოსახლეობისა და სასოფლო-სამეურნეო აქტივობის შესახებ. ზოგადად აღწერები მოგიხსენებათ 10 წელიწადში ერთხელ ტარდება და მისი მიზანია მოსახლეობის დემოგრაფიული მდგომარეობის, ასევე სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურის და გარკვეული ტიპის სოციალურ-ეკონომიკური პარამეტრების შესახებ დეტალური ინფორმაციის შეგროვება და აღწერა უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ გვაძლევს უნიკალურ შესაძლებლობას სოფლების, ქალაქების და რეგიონების დონეზე მივიღოთ დეტალური მონაცემები. ბატონო გოგიტა, რა სახის ინფორმაცია შეგროვდება, რა შეკითხვებზე მოუწევთ მოქალაქეებს პასუხების გაცემა და ასევე საინტერესო, რამდენად კონფიდენციალური და დაცული იქნება ის ინფორმაცია, რომელსაც მიაწვდიან ისინი თქვენ უწყებას? აღწერის ფარგლებში შეგროვდება ისეთი მონაცემები, როგორიცაა საცხოვრისის კეთილმოწყობის შესახებ, მაგალითად, რა ტიპის საცხოვრებელში ცხოვრობს მოქალაქე, არის თუ არა ის კეთილმოწყობილის, ასე ვთქვათ, აღჭურვილი კეთილმოწყობის სახეებით, რა როდის აშენდა მაგალითად ის საცხოვრებელი, როგორ არის ფართობი, რამდენი ოთახისგან შედგება და ასე შემდეგ. გარდა ამისა, აღწერის ფარგლებში შეგროვდება ინფორმაცია მოქალაქეობის, ეროვნების, განათლების მიღწეული დონის, ენების ფლობის, ასევე ინფორმაცია დასაქმების, ეკონომიკური აქტივობის, ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. უნდა ასე ვთქვათ, აღვნიშნოთ ისიც, რომ მოსახლეობის აღწერასთან ერთად ჩვენ ვატარებთ სასოფლო-სამეურნეო აღწერას, რაც ჩვენ გვაძლევს სოფლის მეურნეობის აქტივობასთან დაკავშირებით გარკვეული ტიპის მონაცემების შეგროვების საშუალებას. აღსანიშნავია, რომ კონფიდენციალურია აღნიშნული მონაცემები და ის რეგულირდება საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად და ის მონაცემები, რომელიც თვითრეგისტრაციის მეთოდით იქნება შეგროვებული თუ პირისპირ ინტერვიუს სახით, გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ სტატისტიკური მიზნებისთვის, დარჩება საქსტატში და გასაჯაროვდება მხოლოდ აგრეგირებული სახით. ჩვენ ვიცით, რომ ორ ეტაპად ატარებთ ამ პროცესს. რა ითვალისწინებს, როგორც პირველი, ასევე მეორე ეტაპი და გაქვთ თუ არა წელს სიახლე მეთოდოლოგიაში? რა შეეხება მონაცემთა შეგროვების მეთოდს, როგორც უკვე აღნიშნე და ორი ეტაპისგან შედგება, პირველ ეტაპზე, რომელიც თვითრეგისტრაციას გულისხმობს, მონაცემების შეგროვება უშუალოდ ელექტრონული კითხვის შევსებით, რომელსაც მოქალაქე ჩვენგან დამოუკიდებლად ახორციელებს. ეს პროცესი უკვე მიმდინარეა, 14 ნოემბერს დაიწყო და 23 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში გაგრძელდება, რა ჩვენ გვაძლევს მოქალაქეებს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენთვის სასურველი დროს და ჩვენთვის სასურველი ადგილიდან შევავსოთ ელექტრონული კითხვარი. ეს ძალიან მარტივია, შესაძლებელია არა მხოლოდ კომპიუტერის, არამედ ნებისმიერი smartphone-ის გამოყენებითაც კი. ამისთვის მნიშვნელოვანია შევიდეთ GEOS და G-ზე, ან მიიყვეთ იმ ბულს, რომელიც თითოეულმა მოქალაქე მიიღო მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით. რა შეეხება მეორე ეტაპს, ეს განკუთვნილია იმ მოქალაქეებისთვის, რომელიც არისარგებლებენ თვითრეგისტრაციის მეთოდით, ანუ ეს გულისხმობს უშუალოდ ჩვენი ინტერვიუერის ვიზიტს თითოეულ ოჯახში და პირისპირ ინტერვიუს აღებას პლანშეტური კომპიუტერის გამოყენებით. ეს სავალდებულო პროცესია და ვინ უნდა მიიღოს მასში მონაწილეობა, ესეც საინტერესოა. და კიდევ ერთი საკითხი, ანუ მოქალაქეებს უკავშირდებით, სთავაზობთ, აცნობთ, რომ ისინი და შევიდნენ თქვათ ვებგვერდზე, თვით ინიციატივით შეავსონ ეს კითხვარი, თუ როგორ ხდება ეს, თუ ავტომატურად, აი თქვათ, თვითონ მოქალაქის პასუხისმგებლობაზე არის ეს დამოკიდებული?
ესე იგი, საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად აღწერაში მონაწილეობა გახლავთ სავალდებულო, ეს რეგულირდება საქართველოს კანონით ოფიციალური სტატისტიკის შესახებ, რომელიც თითოეულ მოქალაქეს ავალდებულებს არა მხოლოდ მიიღოს აღწერაში მონაწილეობა, არამედ საქსტად წარუდგინოს მის ხელთ არსებული უტყუარი ინფორმაცია. Ну, რაც შეიძლება კონფიდენციალობა, ისიც რეგულირდება საქართველოს კანონით ოფიციალური სტატისტიკის შესახებ, რაც შეიძლება მოქალაქეთა ინფორმირებას, ამასთან დაკავშირებით ჩვენ აქტიური საინფორმაციო კამპანია გვაქვს, როგორც გითხარით, მოკლედ ტექსტური შეტყობინებებიც არის დაგზავნილი ამასთან დაკავშირებით, ნებისმიერ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა ჩვენგან დამოუკიდებლად ელექტრონულ კითხვაში შეავსოს ჩვენს ვებგვერდზე შესვლის მეშვეობით, თუ არა და უნდა დაელოდოს ჩვენს ინტერვიუს, რომელიც 29 ნოემბრიდან 19 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში ეწევა მას. ემიგრანტები მონაწილეობენ პროცესში. აღწერას ექვემდებარება, როგორც წესი, საერთაშორისო მიდგომების მიხედვით, საქართველოში მუდმივად ცხოვრები საქართველოს მოქალაქეები, ანუ პირები, რომლებიც ჩვენ ქვეყანაში 12 თვის და მეტი ხნის განმავლობაში ცხოვრობენ. გარდა ამისა, ჩვენს ქვეყანაში აღწერის პერიოდში ყოფი უცხო ქვეყნის მოქალაქეები და მოქალაქეობის არქონე პირები, რაც შეეხება ემიგრანტებს, ისინი აღწერის დაკვირვების ობიექტს არ წარმოადგენენ, გამომდინარე იქედან, თუ პირი 12 თვის და მეტი პერიოდის განმავლობაში არ იმყოფება ქვეყანაში და ცხოვრობს საზღვარგარეთ. გასაგებია და ბოლო კითხოსაც დაგისვამთ, რატომ ტარდება ასეთი კვლევა, ასეთი აღწერა 10 წელიწადში ერთხელ და როდის ნაოლოდოთ ასევე როდის დადებს თქვენ უწყება საბოლოო შედეგებს? მოგეხსენებათ, 10 წელიწადში ერთხელ ტარდება გამომდინარე იქედან, რომ აღწერა საკმაოდ კომპლექსური კვლევაა, ის დიდ ფინანსურ და შრომით რესურსებთან არის დაკავშირებული. და ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ არც დგას მისი უფრო მოკლე დროით ჩატარების საჭიროება, გამომდინარე იქედან, რომ აღწერათა შორის პერიოდში თითოეულ ქვეყანას აქვს გარკვეული მონაცემების მიღების შესაძლებლობა მიმდინარე დემოგრაფიული აღრიცხვიდან. რაც შეეხება მონაცემთა გავრცელებას, აღწერა მთავრდება დეკემბრის ბოლოს და აქედან უკვე 6 თვეში, ანუ 2025 წლის ივნისში საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი იქნება წინასწარი შედეგები, ხოლო უფრო დეტალური ინფორმაცია კიდე მომდევნო თვეების განმავლობაში იქნება გამოქვეყნებული საქსტატის ოფიციალურ ვებგვერდზე geostat.gz. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, უსმენდით გოგიტა თოდრაძეს, საქსტატის აღმასრულებელ დირექტორს, და საუბრობდით აღწერაზე, რომელიც დაიწყო 4 დღის წინ და რომელიც გაგრძელდება 19 დეკემბრამდე. ასეთი იყო დღის კურიერი.